დაიწყო, მოდი მევიდა. სანამ იგი ვათამაშებ Kanye West-ის 2 ბილეთს. მეიცა, აუჩი, არ გაცლიან არც ადგომას, არც დაждომას. რას გეიქეთს მე? საქმეს ვაკეთებ. მე ხო იტყვილი არ დავდივარ არსად. აბა როგორც ჩვენ ძვირფას მაყურებელს უთხრათ, რომ აი ჩამოგვიკიდეს როგორც იქნება. იმერული ვაიბები ჩამოგვიკიდე. იცი რა მართლა რა გახდა. კაი მოათრიე შენ თვითონაც დაგიდე და ვანიო. კაი. მოკლედ გადავიდეთ დღეს გვაქვს ჩიკოს დღეს გამოგვიგზავნეს მოკლედ პროდუქცია ჩიკომ გამოგვიგზავნა პროდუქცია. მოკლედ დღეს ჩიკომ გამოგვიგზავნა პროდუქცია. გამფუთოთ ამ ნახოთ. აი ეს ობიექტი გვექნება და ვარგა დაგვიწერეთ კომენტარებში. მანამდე გამოიწერეთ ახი და ლაიქეთ ვიდეო და წერეთ კომენტარი. ეს ერთი მე გეტყვით რა არის აწერია. ეგი მეორე აგერ კიდო მესამე ეს ბურიტოებია. ესენი ფრი არის და ხა ფრისი. ანახი ამას ეგრევე უნდა არ უყარს მოცდა. აუ მართალი ხარ. ფრიგაია. ეს არ ვიცი რა არის. კიდევ ერთი ფრი. სალფეთი კაია. უხსენებელი კომპანია გვინდა. უი, ტაკოები ყოფილა ესენი. ტაკო რა კესადია. თუ კესადია. დებლო. კესადი. ურა კაია. აითა? მიეჭ. ჩვენ დამშეული ისა გადამღები არის. ესეც ჩვენი კესადია თავისი ლაიმებით. მოგეთ ამ დაგითხრათ ახლა ეს ყველაფერი კეთდება ყველით წესი. მაგრამ მე უნაირო მიზია გვერდით ვინც იცით და თუ ვინმე აკეთებთ ხაჭაპურს უყველოთ გამოუგზავნეთ შეგიძლია. არ უნდა ხაჭაპურს უყველოთ და აი. ყლის გარეშე. დავიწყოთ დაგემოვნება. ნახოთ ეთი რა ისენი გამოგვიგზა ეს არის კალიფორნიის ბურიტო ყლის გარეშე. რა შოვა კალიფორნია? ოჯო საკმაოდ ისა რა ქვია ხა ფასებს ამოანათებს ჩვენი ისა რა ქვია სოციომედია მენეჯერი. მაგრამ საკმაოდ ლუკას მსხვილი არის. არ ვიტყოდი ახლა ვისევასება მსხვილები მე. აი ნახეთ. დან ვიდეოში გაგაჩვენ მოჭრილ ხო არა მაგ. სუნია გადასარე. პირველია ჩაკბეჭაზე უკვე იგრძნობა რა. ჯო. ოუф. მომხე იგი ხო? ან შეიძლება ხალე. აგიტავასვინს. საკანელი რა აქვს? ტორტილა კატისფილი აისბერგი ყვები გაუდა, ჩიპატრის საუსი ჰალპენი და ფრი. მე ცნობილი ისა ვარ, რა ქვია, მოგზაური ვარ და მექსიკაში როდესაც ვიყავი. იქ ერთ-ერთი დიაზის ქუჩაზე, რომელიც შეერნობდი, შარდანიევით არის რა. ნეტმა ქართულად დამიძახა. მობძენდიო რა, პატივცემული გავშინჯე იქ ბურიტო პირველად. სხვათა შორის არ მეგონა ეგრეთო მომეწონებოდა. მის მერე სადაც შემხვდა ყველგან ჭამდავ ჭამ. კონკრეტულად ამ ბურიტოზე მე რაც შემიძლია ვთქვა, ეს მევასება. აისბერგი? ბილიცომი რო აქვს. ეს მაგრამ მევასება. მე ნებისმიერ პროდუქტს პატივცემ, რასაც აისბერგი აქვს და ჩვეულებრივ სალატის ფოთოლი და ის დამპალი არა. ერთი სიტყვით და აქ აისბერგი გვაქვს, ეს უკვე დიდი პლუსია. კიდე რა გვაქვს აფილტრე? კიდე გვაქვს ხორცი, ქათამი, ფრი, ძალიან კარგია ფრი და соуსი ხდება ძალიან რა. ხო, ჩიპოტოლის соуსი, მაგრამ ხდება. ფას ამონათდება რაღაც აგერ. გემოზე მე მომეწონა. კაია. დამაკმაყოფილებელია. სხვა შორის ის სიცხარე მოდის აკაიფოთ რა.
სიცხარე მოდი საკაიფოდ დაჟე შეიძლება ცოტა კიდე დაამატო, მაგრამ ალბათ ეგ ნებისმიერი სეგმენტის ადამიანისთვის აგართული რა ზოგს ისე მეტად ცხარე მოწევს ზოგად. თან გავითვალისწინოთ ახლა იყო საცობი. და დაახლოებით ცოტა დაგვიანდა მოსვლა, მაგრამ საერთოდ არ ეთყობა რომ ახლა ამას ესენი კაია. ხო, საერთოდ არ ეთყობა რომ ეს გზაში არის ნამყოფი. ადგილზე კიდე უკეთესი იქნება. ნამგზავრია. ნამგზავრი. ინტერესად მიბძანდით პეტრე ქავთარში. თვითფრინავში რა უნდა აკეთო 3 საათი თუ 4 საათი რამდენი ხანი უნდა? თუ 6 საათი უნდა ვაშ ფრენას მე მგონი. მართლა? ხო. არა 4 უნდა. კაი, არ და მაიცა, აბა დაედიცდე. ჩვენ მათ ძირფას გამოდავა დაგვიწერეთ სამი ფრინავთ დაგვიწეროთ კომენტარებში. ინტერნეტის გარშე შეგიძლია დაჭრა. და ერთი. რა უნდა მაგის დაჭრა? დაძინებას ვაპირებ მე თვითფრინავში. სუნელია ეგი ბიჭო. რომესაძია ფრენა? რა კაი ინტრიგა ჩააგდე ახლა. ამ დავაერე ლუკა ხარ. ფრენა, მე კანიე ვესტის კონცერტზე მიდიო ამ ცალია. ერთი ვიდეო. მაიცა გაში რა ის კანიევესტის კონცერტზე მიდიხარ? მეც მივიდეო. რა ის კანიევესტის კონცერტზე მიდიხარ? 4 მილიონს უნდა. 4 არა 7 კიდე. მაშინ მიხარ? ხო. სერიოზულად? ხო. შეკაგმო ფული არა მაქვს წუნავდი და საიდან იყე 300 ლარი მილეთე. მონეტიზაცია შეიტო დღეს. არა მართლა შეძლებს გეუნე. სამი ვდივარ, შეიძლება კანიევეს მოუწყა. დედის ტრაკი. ახლა კაი ინტრიგა ჩამოვარდა აქ აბა დაგვიწერეთ თუ მიხვდებით სად მიფრინავთ. და გამარჯვებულ შეხვდება რაღაცა. შემდეგი კალიფორნიის ბურიტო ამჯერად ყველაფრით და ყველით. აუ ეს ჩემი სტილი არის რა. ისე რა ბერნაირის აქვს, ხო, ყველა ის არა წარმოდგენილი, ყველანაირი ასორტი. ასპარეზზე. აჰა. მაგრამ აუ რა კაი ბურიტო აგი, ჰე? აუჩ. ხორცი ბღავაში. მე დრინკებს შევაფასებ. მინდა და ცოტა კრიტიკული ყოფილიყავი ამ ობიექტის მიმართ, არ მაძლევენ ფიზიკურად საშუალებას რა. ასე დემეს ხო, ზედმეტი, მართლა ზედმეტი არაფერი არ აქვს. ძალიან დაბალანსებული გემოა. ეს სიცხარე მაგრად მომწონს. გემოები მართლა კარგად შემოდის. როგორ იცი? ალბათ ერთი პორცია, ორი პორცია, ნეპირადად სამივე პორცია, 4 პორცია დამანაყრებს რა, კარგად. რაია, ბიჭო, კუჭი გაქვს თუ ბიჭო, შაურმას убავ თქვნებ იმას, რა ქვია? კილომეტრი. კილომეტრიანსა, დიდი ამბავი ახლა ეს. რა გიყვარს, ზელევი? შემსხვილებსა მაგიერად. მართლა ვერაფერს ვერ ვიტყოდი, მართლაც კიდევ განმეორდები, მიბძანდით ქავთარაძე, პეტრე ქავთარაძე 66 ნომერია, ხო? 66 ამა რა თუ დამიბძანება. ან ხო, ბაზარი არა. თუ საშუალება არა გაქვთ რომ მიხვიდეთ, იქანე წუგაკუნებთ ვოლტის გლოვოს აპლიკაციაზე და ფასტაკლებიც აქვთ ხოლმე, როგორც მე ვიცი, რაღაცა დისკაუნტებიც აქვს. ალბათ. კი ბატონო, მე შევამოწმე ისე ობიექტთან არ იმაშვები. საშუალო ჩემ სახლთან არის ახლოს და მე გამოვიძახებ. არასდროს ამ ხან დაჭამ ეს ობიექტი. სხვათა შორის ესეთი ადამიანები, ვინც ახართ ყველს, ვინც არ ჭამთ, უყველო ბურიტო ძალიან გემრიელი ყოფილა და ამიტომ შეგიძლიათ მიწეროთ უყველოდაც გაიკეთებენ, ყველითაც გაიკეთებენ, რანაირსაც გეტყვით, იმას გაიკეთებენ. მე მომეწონა. გედო შენ ბაიერნის გედო. გედო შენ რეალს გედო. ჩემი არც ერთი არა ძო, მე გულშემატკირო ბავშვები და ბარსელონას. ხო იძახოთ ბაიერნი, გავაო. ბიჭო, მე კი არ ვიძახოდი. მე მეგონა რომ გავიდოდ, რა თქმა უნდა, მე ახლა პარიზის გასვლა უფრო მესიამუნა, მაგრამ როგორც მოცემულობა, გუნდი, რაღაცა, ეს ბაიერნი უფრო დაკომპლექტებული. გავა პესეჟე. გავა, თუ არა, გადაათენე ღამე მათამაშის ყურებით ახლა. გადავათენა რა უხენ. ჰაილაითებს უყურებ? არა, 2 თამაში უყურე. პირველ წუთსა 90-ს? ეუ. სპორტული რუბრიკა, კარგია ეს ევროპაში, კაია, გადავედით, მაგრამ ახლა თქვა. სამგურად რა შო? მაგი მინდოდა მე თქვა. სამგურა წაა გოგონია ბიჭო, მეიცა ერთ წამნა ხო? მეიცა, ერთი წამი. შედი მახან. მიდე შესანამ შევდივართ, გამოიწერეთ კუთხარი ხა. არხი გამოვიწეროთ, მეგობრებო, წოუც გაბუნოთ მახანე. ზოგთან აწერია subscribe, ზოგთან გამოწერა, ზოგთან რუსულად რაფერა. ნინი,
მიდი ერთი შეეკითხე ჯიჯიბიჯი რო ყავს მაგარი ტელეფონში. პერევოჩიკ შეეკითხე. ნუ სამგურალმა 3-1 წააგო სამწუხაროდ. პროგრესი გვაქვს. პროგრესი გვაქვს. 3-0-ს ვაგებდით, ახლა 3-1-ს ვაგებთ. არა, კაცო, იბერიასთან 6-1 თუ არა, ტორპედოსთან 6-1 წავაგეთ, ახლა გავანახევრეთ ფაქტიურად. შემდეგზე ნიშა გვინდა და იმის მერე უკვე მოგებები უნდა დავიწყოთ. პატპიშით. პატპი. ყოფილა რუსულად. 7770 გამომწერზე კიდევ ერთი გამომწერი უნდა წავიყვანოთ, როგორც ყოველთვის და 20000-ზე კიდე კი იცით და აღარ განმეორდები, მაგრამ განმეორდეთ მაინც რამედი ჩვენი 20000-ზე რომ მივდივართ აზიაში. მაგ ქვეყანას არ მივდივართ. არ გეტყვით, მაგრამ ბევრი ლუკასნაირები არიან, მაგას გეტყვით. ყური ხო არ გეფხან. კი არა, ბოდიში გაწყვეტნებ, რაღაცა მომისმა, რაღაცა გათამაშებო, თავიდან დაიწყე და რასო თამაშებ გამაგებია ერთ. რას ვათამაშებ? არა, ვიცი რასო თამაშებ, მაგრამ შენ გათამაშებ. ხარჯი რასო თამაშებ მითხარი. არაფერი. კანი უესტის ბილეთებს ვათამაშებ ხო თქვი? არის კანი უესტის ბილეთები, სადა გაგვი, რატო ატყვევ პატიოს ანხახს ახ. გამოგვიწერთ, მე რასაც მაგას ვათამაშებთ, 700-ს აღარ ვათამაშებ. თუ ვიშოვით მე გავათამაშებ. თუ ვიშოვით, ჯერ ჩვენ წავართ და მე თქვენ გითამაშებთ. დღეს არის ასევე კენა სამის ივენთი ეგეს თქვათ. ო. მივდივართ და ლაივიდან მე შეგაწყვეტნებ. ერთი ზუსტ. ვაფშე თუ გაინტერესებთ რკენადან ვიდეო, დააწერე მომხან კომენტარებში და შემდეგ რკენადან იქნება ვიდეო. პირდაპირ წავართ და ოქტაგონზე შევალ ლუკა და ვაჩხუბებ ვიღაცა ბრაზილიელთან. ქართველს ხეს ყვერდა ვარტყმივი ხა. ქართველს ვარ დავარტყ. ხო, ქართველი დაარტყამს და გაიგი. ასე მომგუდავ შეხედე, ასე გოგეთეს ან აქეთ. მე გეტყვი ბიჭო. ზამთარში დოუბანელზე იღლიაში ამოდობიოთ თავი. დებილია ზეგეო. დაიგუდე. აუ ბაჭამე მოდია. ხოდა ენაზე შეიძლება თქვი ყოფების ობიექტებია და არა, მაგი თავისთავად ახლა ჩვენ მე ვითხოვოთ, ვაფშე აკრედიტაცია ვითომ მედია ვართ და შევიდე. რატო არ შეიძლება? ხო, მე ვითხოვოთ. ხო შეიძლება, ნე? ეს არის საქონლის ბურტო ყველის გარეშე. მაგრამ მე ვერ გევიგეს. აუ რა კაია, მე ძალიან მომწონს. მამა მე პაპურად. სტრუქტურა მომწონს ვაფშე ბურტოს. კი. მე მგონი იგი ჯობიასი. ამას ლობიოც აქვს. ან იმასაც ქონდა და მე ვერ შევამჩნევ. ხუსინი. რა. ლობიო არ აქვს. ო, ამას შავი ლობიო აქვს. სიმინდიც აქვს. აბა მაგა შემოერთ ლობიო სიმინდი. ეს ქართული სიმინდია? თუნდაც აისბერგი, საქონლის ხორცი, ტორტილა, ჩიპოტლეს соуსი, ჰალაპენიო, ჩედარის ყველი წესით, სიმინდი, შავი ლობიო, ბრინჯი, ხახვი, ნიორი ტომატის соуსი. ბიჭო. რა მიყვარს ესე ქართულ მიწაზე იაპონური ტრაქტორით მოხნულ იმას რო თესავ რა ქვია ამერიკულ სიმინდს რო თესავ და ირანულ იმას აყრეს ევიდან კიდე რა ქვია იმას რო აყრიან და იძება დიდი მერე სასუქი ხო მე თურქულფეთში არის იმ ქართული მჭადის დამადუმა რა ექსპერიმენტი ჩავატაროთ მოდი მოუხდა საღოლ არ ვიცი მეგობრებო არ ვიცი დუმილი უკვე ყველაფერს ამბობს ხო მე მგონი ლუკა აუ იმენა ვეღარ ჭავსი არ და ბევრი მე გირჩევთ რომ პირდაპირ მიხვიდეთ და ჭამოთ და დანარჩენი უკვე თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ იქ სიცხარის ვარიანტი ეს უფრო ცხარი არის მე ზოგადად სიცხარე კერჩი ძალიან მომწონს ნუ ძალიან ძალიან და ის რომ საერთოდ ყველანაირ გემოსრფავს არა მაგრამ აქ როგორ იცი აქ მოდის ბოლოში კიდე რა მომწონს იცი აისბერგი ხაშონებს და ეს ორი კვირის არ არის კი ჩამბალი როა ხო ეგეთი არ არის დაღლილი აისბერგები არა ხო დაღლილი არა ყველაფერი ამან ხო ამ ედამამა ჩვენ არ ვიცით რა არის ამიტომ გადავიდეთ შემდეგ წინა ობიექტს რო ქონდა ამას მოუხდებოდა სატაცური მეც ვიცი მეგნარი სიტყვები შენ არის რა არისო და ედამამა მერქი რო გითხარ შენ არის მეც ვიცი სატაცური აბა შენ თუ იცი რა აბა შენ რა იცი მიდი აბა ერთით ნოდი მიდი რაზე ედამამა შენი სატაცური ჩვენ ვიცი და კიდე გითხარი გეტყვით არა მიდი აბა მე კოზირი მაქსი მიდი მიდი თქვი
თქვი რა ზღვის სალათი, ზღვის სალათი. ზღვის სალათი შეხედა გიგი კინოა всё აუ დაძაბას ჩია ეგ უნდა ჩავს. მედი ვიგებთ გაჭედა გაჭედა всё 1 5-მდე ვითვლი 4 5 გავიმარჯვეთ ყაბაყი რატო? ო კაი ასეთუა ბადრიჟანი გაღიმებული ჩია მიდი ახლა მომენტში ოსპი. აუ გაროხი გაროხი რა არის? რა ვიცი ხო აღე რა ქვია სალათი როა გაროხი არის ოლივიეს სალათ ხო გაროხი მასე კარტოფილი რა იგი. კაპუსტო უთხარი მაგნაირი ყველა არის ის რა ქვია? რა ჯამდება ქვია? კაპერსი. რუსული სალათი რუკოლა. რავიოლა ო რავიოლი კაი რავიო სიო მოჩა ამეიგე ჩვენ მევიგე ამას რა ქვია ხაჯაღური ლობიანი კესადია. ესა კესადია ისე სხვათა შორის როგორც ვიცი ტაკოც მექსიკური ის არის კერძი არცა ვისაც იყვარს ტაკოები დაწერეთ კომენტარებში ლუკა შენ თუ გიყვარს ტაკო გიგები როგორი კერძოთ გრალი მიდო შებოლილი გემო მოაქვს რა არის შებოლილი არ ვიცი მაგრამ მაგრად უხდება და ეს ლაიმი საკაიფოდ ანეიტრალებს საკაიფოდ ანეიტრალებს ყველანაირ გემოს და კარგი არაფერი არ აქვს. რა ქათამის ფილე, ჩიპოტლე соуსი, გაუდა სყველი, ჩედარი და ჰალაპენიო. შენ არ ვიცი და ეს ლაიმი კიდე სიმჟავს საკაიფოდ აბალანსებს ყველაფერს ბილი როა მაგრა ასწორებს აი არ ბილი ლუკა ნე мама პაბუეთ თვითონ ტორტილი არის კაი ხარისხის რა ზოგს აქვს რაღაცნაირი გემო და სუნი ამას არ აქვს გამოდასვი არ ვიცი მე მაქვს მაგალითად ეს ბებოსლავაში ვაკეთებენ და იმის დედავატია საერთოდ ვერ დააკარებ პირს და ეს რბილი არის ძალიან აზრუნია ეთყობა ძალიან რბილია გემოები ზუსტად არის დასმული გითხარი ახლა მე დიასის ქუჩაზე მაქვს ნაჭამი თქო მექსიკაში რა და აი ფაქტიურად თოცა პიცა აფერ უთხარი მაჭამე აფერ შეუკვეთე მითხარია დიას შეჩემა მე უთხარი დაიმნე აჯინ ტორტილას hola chicos hola chicos დაიმნე აჯინ burrito asad hola chicos მოდი ბიძი შენ აგერ ასე მოდი ბიძი შენ one eggy see you კი აი და იგი გადახდა რა ფერა არა აბა გადახდა რა უნდა რო დაუძახა აქ ხوارი რო დაუძახებ ოფიციანა რაღაცა ეგეთი ან ხელს აწევდა ხო მოდიან იქ არაფერ უნდა გადაიხადო მე რა ვიცი არაფერ უნდა დაიხურე თავზე რა ქვია რა ქვია მაჩატაო თუ ბაჩატაო თუ რა სომბრერო და გამოხვიდე რა თუ იმედე რა მეკითხა ჩამიძერ ნისი ის რო შუთხარ დები კარგები თუ რას ვიზამ მე იქ არ მოძრაო მედი კაცშენი ლაპარაკე მანამდე კიდო წვენებიც სხვა შორის ადგილზე ჩამოსული არ არის მაგრამ კაია ასე მიხარ თუ დაგალაიქეთ სპონსორები თუ ინარ ფილმი მოგწერეთ დაგვირეგეთ დაგვიმესიჯეთ ნომერი არა გვაქვს ხომ იცით და უდარს ნომერი ასაჭიროა ხო რა საჭირო მე ატყდება რეკვები და იგენის აია ავარ და ჭამას აია მაგარია Hola muchachos შაურმის ჭამას ამის ჭამა პირველად მიჩვენია ეს უფრო ფრეშია ხო და რაღაცა ამოგოზილი არა ხარ ეს ისე თიანი ობიექტი რო გადავჭიკოთ ეხლა რაც ქონდა ჩვენ აქ წარმოდგენილი სანამ გავსინჯავთ მე შეფასება ვნახე და კაი შეფასება ქონდა და 9-2 ქონდა პირდაპირ ვთქვათ ანუ ვინმემ რო არ თქვას მე რომ თქვენ არა ობიექტურად აფასებთო იქ ჩვენ გარდა 1000 ადამიანი იძახებს და მილიონობითაც შეიძლება და ყველა რადგან ეს ფიქრობს ესე იგი მართლაც კარგია კაი შეფასება მე თან რიგის მიხედვით რო დავალაგო
იდეაში მქონდა კალიფორნია ყველის გარეშე. ამის დამსახურებთ აგერ. და კიდე რა მქონდა? საქონლის ბურიტო. ბურიტოებში მე პირველ რიგზე კალიფორნიას დავაყენებდი. ძალიან გემრიელი იყო როგორც იმითი რა ქვია, ყველის ისე ყველის გარეშე და მართლა თუ იმეს გაქვთ ეგეთი ყველის ან რაღაც სპორტის აუტანლობა, შეგიძლიათ უთხრათ ყველის გარეშე გავიკეთოთ. ძალიან მაგარი არის, მეც უნდაც ეს პატივცემული. მაგიტო არ ჭამდა ხოლმე ბურიტოებს, რომ ყველი არ ევასება. ჭამდიო, ყველა არ მიკეთებდა ყველის გარეშე. ზოგი მიკეთებდა, ზოგი არ. კი ბატონო, აქ აკეთებენ. ასევე კესადიები ძალიან გემრიელი იყო. ეს ლაიმი სხვა შეშ მე არის ახლა რომ ევროპაში არის მაგალითად რომ აი კოკა-კოლას ან რაღაცას რო სვამ ეგრევე უთქმელად შიგნით აგდებენ ლიმონს, ლაიმს. ჩვენთან არ მოაქვს. და სხვა შორის მე გამისწორ ამას. კი, სხვა ეს არის ეს კესადია, ეს ლაიმით ვაფშე სხვა გემოზე მიდის, აი სიმჟავე რაღაც ძალიან მაგარია და ისე სხვა გემო აქვს. მე ორივენაირად მომეწონა. ჩემგან მოკლედ რეკომენდაცია ამ ობიექტს აქვს. ბოთლის კოკა-კოლა რო იყიდეო, ხო იცი ლაიმი? იმასაც მაგას ხო აქვს გემო? ამატებენ. არა, მაგას ხო აქვს გემო, რა პირდაპირ. ისეთი არ ექნება. ხო, არა, ეგეთ გემო რა. ამას რო აიღებ, ჭიგა ჩააგდებ და მე კოკა-კოლას დასო, ვაფშე სხვა გემო აქვს და მაგასო. არა, ძალიან მაგარი. ჩემგან მოკლედ სრული რეკომენდაცია აქვს. და ცადეთ, ყველამ ცადეთ კოკა-კოლა. კოკა-კოლა არა. ეს უხსენებელი ცადეთ ლაიმით. კი ბატონო. შენ რა სიტყვები? მე ვიტყოდი რომ ყველი მაინც თავისებურ სტრუქტურას ვაძლევს. შოხაჩუძიბე. ვაცალეთ, მასე მღეროდი მე შერულაპარაკოდი. ხო. ყველი აძლევს თავისებურ სტრუქტურას და კრავს რა, მაგრამ მაგის გარეშეც კაი იყო. არ ველოდი, მაგრამ კაი იყო. არ ველოდი ვინ არ ველოდი. ნაცავე ჩემ. ხო და რაც შეეხება თვითონ გემოს სტრუქტურა, ფრეში იყო რა. соусებიც კარგად ქონდა, ქათმის ბურიტო. პირში ეთამაშებოდა ქათმის ბურიტო 10-დან 10 და საქონლის ბურიტო 10-დან 9.5 არა. დაგეთანხმები. ქათამი. რაში დავაკლებდი, იცი ქულას? ხო. ჩემთვის ოდნავ ზედმეტად მარილიანი იყო, თორე სხვა არაფერი რა. ნუ რო გითხრა სიმართლე მაილი მე არ მიგძნია. სხვაჯერ ბურიტოს რო ეს ლაიმი მოასხეთ, ხო იცი? აი ეგეც მაგრა წაიღო რა. იდეაში ლაიმი ეგეთი ისაა, რასაც მოასხამ ეს ჭამს. აუ ქათამი მაგრად მევასასი. მე სხვა შორ ჩემს სახთან ახლოს ყოფილა და აწივით კი ბატონო, ჩვენი რუბრიკა გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ჩვენ გამოიძახეთ თქვენს და დაგვიწერეთ რამდენად სწორად შევაფასეთ ეს ობიექტი რა, ეს სამი გადაცემა ეგეთი რუბრიკა დაგვემართა. რა თუ უნდა თვითონ შეფასებაზე არ ჩანს, იქ წერია. კაი შეფასება. გამეიძახონ და თქვა რომ აი ეს ბიჭებს უყურე და მეეწონათ და ახლა გვაინტერესებს რამდენად ეს არის თქო რა. კონტროლკას ვაკეთებ. ვაფშე რა ვქნათ, იცი? მათ აქვთ Facebook-ი აქვთ. ის. ამგვარად. Instagram-ი აქვს. მაშინ Instagram-ზე შევარდეთ და ყველა მათ დაუწეროთ ბიჭებისგან და გულები. ხო, გავუსპამოთ გულები. ეხლა მოკლედ ორჯერ გამიძახეთ. ვინც გამიძახებს მარტო იმან დაწეროს. ხო. მაგრამ რა მაინტერესებს ახლა იცი? ჩვენ გვაქვს ეგეთი რუბრიკა, როცა მივდივართ ბოლოსკენ. სიბზნე უნდა წარმოიდგინო. ამ კვირაში მე არ მომიფიქრები. აუ. წინა კვირაში მე ვიყავი, ახ შენჯერია. იმის წინა კვირაში თითქოს მე. კაი, დარბაზის დახმარება. აი, ზუსტად ეგეთი დებილობა. მე ვიტყვი. თუ კი არა გაქვს ფული და გინდა, გეინძერი. ხო კაია. აი მეგობრებო, და გემში გამოეწერეთ, ახლა და ლაიქეთ და დაგვიწერეთ კომენტარი და შემდეგ შეხვედრა. რომელ ქვეყანაში მივდივართ, იგიც დაწერეთ ბარი. კარგად.